ეს დღევანდელი თემა რაც შევარჩიეს ერთ რომ იცნობთ ალბათ, თუმცა არ ვიცი უკვე ეჭვმობა საქართველოს საერთოდ იმის იცნობენ ზედაპირული რაღაცა ციტატების გარდა უდიდესი ფსიქოანალიტიკოსი, ფილოსოფოსი, სოციოლოგი, მეოცე საუკუნის ძალიან დიდი მოაზროვნე, რომელსაც მიიჩნევენ აი ეს ნეოფროიდიანული ფრთის რაღაც დამაარსებლად. თუმცა მე ყოველთვის მიყვარს ხოლმე პატივცემის არჩევას და ისე ამბობდა, რომ მე მომაკუცნებენ მაქს კოლას, მე არ ვარ ნეოფროიდიანული. 1900 წელს დაიბადა ერიხ ფრომი, ეს ძალიან ორთოდოქსი ებრაელის ოჯახში და საერთოდ პიროვნება იყო ძალიან გამორჩეული, უკვე მოგვიანებით ის ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად, მთლიანად ამერიკაში უდიდესი ანალიტიკური სკოლა დააარსა, ინსტიტუტები და ძალიან დადებითი პიროვნება, ძალიან დადებითი, ძალიან დიდი ჰუმანისტი. ნუ განათლება გერმანიაში მიიღო და მას უწოდებენ ფრანკფურტის სკოლის ესეთ ერთ-ერთ თვალსაჩინო წარმომადგენელს და ეს იყო ფრანკფურტის სკოლა უბრალოდ დაერქვა, ეს იყო ფილოსოფოსების და ესეთ ანალიტიკოსების ინტელექტუალური ადამიანების რაღაცა კვლევითი ცენტრი ჰქონდათ მათ ფრანკფურტში და იმ მოღვაწეებს დაახლოებით 29 წლიდან 32-33 წლამდე, იმიტომ რომ მე ვიტყვი იცით რომ ნაცისტები მოდიან უკვე სათავეში და ნოებრაელი ვერღარ დარჩებოდა გერმანიაში, ჯერ შვეიცარიაში გადადის ფრომი, შემდეგ უკვე ამერიკაში. და ერთი პიროვნება, თორთები კარენ ჰოლმსი, ეხმარება მას ძალიან, რომ იქ იშოვოს სამსახური. ამერიკაში უკვე აი ეს ნეოფროიდიანელობა, რადგან საუბრობ ძირთად ამერიკული მემართულება ამერიკაში ჩამოყალიბდა და ფრომს მიაწერენ ამ ერთ-ერთ როგორც თვალსაჩინო წარმომადგენელს. ეს იყო დაახლოებით ფროიდის იდეებს შეერწყა ამერიკული ტიპის ესეთი სოციალური კვლევები. თვითონ ფროიდმა ის ფრომა ცალკე სკოლა შექმნა, ასე ვთქვათ, ჰუმანისტური ფსიქოანალიზი, როგორც თვითონ ეძახდა. და ამბობდა, რომ მე იმიტომ არ ვაკუთვნებ ჩემ თავს ფროიდ ნეოფროიდიანელს, რომ ნეოფროიდიანობა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი იდეა ფროიდის ძალიან უკანა პლანზე გადაიყვანეს. ყოველთვის ესე ხდება რა, ნუ ვიღაც იყო ერთი მთავარი რევოლუციონერი და შემდეგ მისი გამძლებლები მას ან უპირისპირდებენ ან რა. ჩემთვის ეს ძალიან ნორმალურია, განაგრძო ეს ახლა ფროიდის უყოფილება ხო არისო არა, რაც შეძლო. გეტყვით ახლა ზოგადად ფროიდისთან მის დამოკიდებულებას, რა თქმა უნდა მიაჩნდა უდიდეს მოაზროვნად და ესეთი რამე წერია, რომ აი ევროპულ კულტუროლოგიაში არსებობს ესეთი მიღებული სამი რამ, რამაც შეცვალა დასავლური ცივილიზაცია და ზოგადად კაცობრიობის აზროვნება. პირველად მიიჩნევა კოპერნიკის თეორია, რომ ადამიანი არ არის რაღაც ერთი ცენტრი ამ სამყაროს, რომ აქ არის უამრავი გალაქტიკები და პლანეტები და რომლებსაც საერთოდაც არ ანაღლებს ახლა ადამიანი კარგად არის თუ ცუდად. შემდგომ ეს არის, რომ ევროპული კულტურა არ არის ერთადერთი უძველესი და ასეთი ყველაზე მასშტაბური და თვითყოფადი, რომ თურმე არსებობს კიდე თუნდაც დაბალგანვითარებული ერების კულტურა და თუ შენ გინდა საერთოდ მსოფლიო ისტორია და წაიკითხო და გაიგო როგორ ვითარდებოდა კაცობრიობა სწორედ ერთიანობაში. და მესამე ეს არის სწორედ ფროიდის არაცნობიერი, რაშიც თვლის ფრომი, რომ ეს იყო გადატრიალება. მოგეხსენებათ, რომ ეს არაცნობიერი ტერმინი საერთოდ არ არის ფროიდის შემოტანილი, ამაზე ფილოსოფოსები საუბრობდნენ, მაგრამ აი მასშტაბი, რაც არაცნობიერმა მიიღო, რომ თურმე ადამიანის ფსიქიკა გაყოფილია ცნობიერ და არაცნობიერ სტრუქტურად და თურმე თქვენი მთელ ადამიანურ მოტივებს, აი ეს ირაციონალური ადამიანურ ქმედებებს ირაციონალური მოტივები განაგებს, ეს სწორედ ეს ფროიდის შემოტანილია. და ფრომი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე შეიცვალა, ბევრი იდეა შეიცვალა ფროიდის შემდეგ ნოოიდიპოსის კომპლექსიდან დაწყებული, მას თავისი მიდგომა ჰქონდა ოიდიპოსის კომპლექსთან, თავისი ახსნა ჰქონდა, აი ის, რომ ეს არაცნობიერში არის ეს ირაციონალური მოტივები, ეს არის უცვლელი და მიაჩნია, რომ ეს იყო რევოლუცია კაცობრიობის ცხოვრებაში. და საერთოდ მეოცე საუკუნე ძალიან უცნაური საუკუნე იყო, იცით ხო, აი მოდიოდა კაცობრიობა თითქოს კუსნა ბიჭებით და მეოცე საუკუნეში მოხდა აფეთქება რაღაცა ინტელექტუალური თუ ტექნიკური თუ ინდუსტრიული თუ რა ვიცი. ახლა ფრომი ზოგადად დღეს ეს ადამიანის სული დავარქვი, იმიტომ რომ წიგნი აქვს ესეთი დაწერილი ფრომს და აძალდობის ტიპები აქვს განხილული და მე მინდა რომ ამას ფუნდამენტალურად შევეხო, უბრალოდ ჯერ ზოგადად ფრომზე ვისაუბროთ. ამერიკაში როდესაც დასახლდა, ნუ მეორე მსოფლიო ომი ხა იცით რა პერიოდი იყო, საერთოდ ეს იყო ძალიან საშინელი საუკუნე რა.
აი საუკუნე ინტელექტის, საუკუნე ინდუსტრიული შენების და ამ დროს საუკუნე აი ორი მსოფლიო ომის და ომის შემდგომი კრიზისი უკვე რა, გაკოტრებული საზოგადოება, გაკოტრებული ევროპა და შეშინებული დანერვოზებული ხალხი და ჯერ აი შემთხვევითი არ არის რომ ფსიქოანალიზმა ამ ხელა პოვა, აი ეს იყო თაობები, რომლებსაც უბრალოდ შოკიდან გამოსვლა უნდათ. აი ამერიკაში იწყებს უკვე ბრომი ესეთი ტიპის მიმართულებას აყალიბებს რა, პიროვნებათა შორის ურთიერთობები და ადამიანი და სოციუმი გესმით და ამბობს რომ აი ყველა დიდი ფსიქოანალიტიკოსი სხვა შორის ემინდა დაღუზუსტო რომ ბრომი არის ზუსტად ის რომელიც ამბობს რომ ვერ გავმიჩნავთ ფილოსოფიას, ფსიქოლოგიას და რელიგიის სოციოლოგიას. აი საქართველოში ამაზე ხშირად მეკამათებიან პროფესიულ წრეებში. აი ფრომიც ესეთი იყო, იუნგიც ესეთი იყო. შეუძლებელია, უბრალოდ ფრომი ამბობდა, რომ ყველა ფილოსოფიურ იდეას სჭირდება გამყარება, ну, ფსიქოანალიტიკურად, ხო, ესე ვთქვა, კვლევების ფონზე. და მე მაგიტომ მიმეჩნია, ხო, ესე რა თქმა უნდა, ყველაფერი შეზღუდულია და ხა აბსოლუტური აზროვნება ჯერ არავის არ გაუხსნია ფსიქოანალიტიკოსებს გულისხმობ, მაგრამ აი სამ უდიდეს მოვლენას ვიტყვი მსოფლიო ფსიქოანალიტიკურ სკოლაში ფროიდი, ერიხ ფრომი და იუნგი, რომლებმაც, არ ვიცი, აზროვნების სიღრმეებით მართლა გადატრიალება და თუ რაღაც დონეზე მაშინ ძალიან ბევრი რამ გუნდოვანი იყო, ამათ ყოველ შემთხვევაში ჩარჩოში ჩასვეს, უბრალოდ მიმართულება მისცეს, თუ საით უნდა წასულიყო ადამიანის კვლევა. და ფრომი ამბობს, რომ თუ ფროიდი მიდიოდა აი ფილოსოფიის ერთ კონტექსტში, ეს იყო მატერიალისტური ძირითადად, აი ხა ჩვენ ეს უნდა განვიხილოთ უფრო დიალექტიკური ჰუმანიზმით. ანუ თუ ფროიდი უფრო ირკვევდა ეს ბიოლოგიურად რა ხდებოდა ადამიანში, შიგნით როგორ იყო სტრუქტურა ადამიანის, ფრომი უკვე თავისთავად აიყო ეს იდეა, რომ ადამიანი, ვინ არის ადამიანი და საერთოდ როგორ ცხოვრობს ადამიანი, ადამიანის როლი საზოგადოებაში და ზოგადად ადამიანის კავშირი სოციუმთან უკვე. და აი ნერვოზებზე ამბობს ესეთ რამეს, რომ ჩემი აზრით ეს ფრომისეული ვერსია ნერვოზი რატომაც ხდება ადამიანში, ეს არის ო პირველი განგაში, რომელიც ბავშვი იგვიძებს, როდესაც ბავშვი იწყებს სოციუმთან შეხებას და ნელ-ნელა გრძნობს, რომ მას აკლდება მშობლის ყურადღება და სიყვარული. აი ფრომი ამბობს, რომ ეს არის ნერვოზის პირველი სახე და რა თქმა უნდა ესეთი ბავშვი იზრდება, მას უჭირს შემდგომში ინტეგრაცია სოციუმთან, მას ეს განგაშის გრძნობა, შფოთი, უფრო მეგონი სწორი სიტყვაა ქართულად, ხო, აი ეს სიტყვა, აი ესეთი გრძნობა და ადამიანი ტოში ვეღარ ახერხებს ადაპტაციას საზოგადოებასთან. და ფრომის აზრით არსებობს ესეთი ორი ტიპის ადაპტაცია, ვიმოცინებ რა. ფრომის აზრით არსებობს ორი ტიპის ადაპტაცია საზოგადოებაში. ეს არის დინამიური და სტატიკური ადაპტაცია. ანუ საინტერესო ესეთ კითხვას სვავდა ხოლმე რა, რომ რა საოცარი უნარი აქვს ადამიანს შეეგუოს ყველაფერსო რა, ადამიანი რომელიც 60-დან გამოდის და ფრომს მიაჩნდა, რომ აი 60-დან გამოსვლა ხა ებრელი იყო და უფრო ძველი აქვს მიდგანი ხელოს და ამბობს, რომ აი ძველს საერთოდ არ აძლევს ამას ცოდვის სტატუსს, რომ დაუშვათ იქ ადამა რაღაცა შეცოდა გამოვიდა. პირიქით, ფრომს მიაჩნია, რომ ადამის სამხრიდან გამოსვლა არის პირველი აქტი სულა თავისუფლებისკენ, ის რომ ადამიანში ჩადებულია შემოქმედებითი უნარი, ის რომ ადამიანს უნდა შეიქმნა თავისი თავი, თავისი ისტორია, თავისი ცხოვრება და ალბათ მოსულიყო აქამდე დღეს სადაც არის და კიდე შორს. მაგრამ აი ეს ადაპტაცია ადამიანის და ეხა ესე ყოფს, ну რადგან მუშაობდა და მისი ძირითადი მიმართულება ესეთი იყო ადამიანი და საზოგადოება, ამბობს ორი ტიპის ადაპტაციას, სტატიკური და დინამიური. აი სტატიკური ადაპტაციის თვითონვე ესე ხსნის რა, რომ აი ჩინელი, რომელიც ჩამოდის მაგალითად ამერიკაში და ძალიან სწრაფად დაუშვათ გადაეწყობა ამერიკულ წესებზე, გარეგნულად აი თავის ჩხირებს გვერდზე დადებს და იწყებს უსხვანაირად უკვე ამ ჭამას. ეს მაგრამ შინაგანად ის იგივეა, რაც იყო თავისი კულტურა, თავისი მისწრაფებები, თავისი და აი დინამიკურ ადაპტაციას ეძახის აი ბავშვი მაგალითად ესე ხსნის, რომელსაც აქვს თავისი ინდივიდუალური გზა. ეს ინდივიდუალური გზა ძალიან დიდ როლს თამაშობს საერთო ფსიქოანალიზში, რომ იცოდეთ აი ფრომიც ამაზე ამახვილებს ყურადღებას, იუნგიც, თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ სრულფასოვანი ადამიანი, მან თავისი ბუნებრივი განვითარების გზა უნდა იპოვოს. და აი ფრომი ამბობს აქ, რომ აი ბავშვი, რომელიც თითქოს ხვდება რა უნდა, რა მისწრაფება აქ, რა იტაცებს,
იმის გამო რომ აი мама ყავს მას ძალიან დაუშვოთ ესე ვთქვათ გარკვეულწილად ტირანი უწოდოთ რომელიც უფრო ძმას ეჩუბება უფრო დას დედას და შიში რომელიც ბავშვი შედის უკვე და ბავშვი ცდილობს რომ ოღონდკი აი ძალადობის თანამონაწილე არ გახდეს იგი უარს ამბობს საკუთარ აი ამ ბუნებრივ მისწრაფებებზე აი ამას ეძახის დინამიკურ ადაპტაციას რა ანუ პრინციპში ადამიანი აბსოლუტურად გადაეწყობა. მე ეს ძალიან ფართოა გაშლილი. სხვათაშორის აი ოიდიპოსის კომპლექსზე გეტყვით საინტერესო ახსნა აქვს და ჩემთვის ეს პრომისეული ახსნა უფრო ხა ახლოა ყო ეს ყველაფერი ძალიან სუბიექტურია. თვითონ ფროიდმა ძალიან სუბიექტურად ახსნა ხო? იყო ესეთი მომენტი რომში იყო ფროიდი და ათვარელებს ეს სულ ეს მადონა ბავშვი მადონა ბავშვი და იქ გაიხსნა უცებ და თვლიდა რომ ესეთი უძველესი სიბრნეაო რა რაც გინდა დაფარული იყოს ყველაფერი თვალწინ კონდესო და ალბათ ესე გააკეთესო და აქედან წამოვიდა რომ თითქოს ამ ჩვილს აქვს ესეთი ინცესტუალური ტოლვა ეს არის ხო ოიდიპოსის კომპლექსი მითიდან გამომდინარე მეფე ოიდიპოსმა რომელმაც საკუთარი мама მოკლა საკუთარ დედასთან ცხოვრობდა თუმცა არ იცოდა რა თქმა უნდა ეს და ფროიდმა ამას უწოდა ოიდიპოსის კომპლექსი ანუ ინცესტუალური ტოლვა შვილის საპირისპირო სქესის მშობლისადმი და რატომ ეწება მას აგრე სია მაგალითად მამაკაც მამაზე და ასე შემდეგ და აი ფრომი ამას ამბობს რომ ჩემი აზრით ახალ ჭრილში უნდა განვიხილოთო ეს ოიდიპოსის კომპლექსი და მე ვთვლიო რომ ეს არის შვილის პროტესტი მშობლების ავტორიტარული აი ხასიათის თუ მართველობის თუ ჩარევის ბავშვის ცხოვრებაში და მეც ვფიქრობ ალბათ ჩემი სუბიექტური ხედვით იმიტომ რომ მე ის მაგალითად რაც ფროიდმა თქვა ვერ გავიგე ეგ თუ თვითონ არ გაატარე და აი ფრომის ამბობდა რომ ფროიდმას თავისი სუბიექტური შეგრძნებები და მას უსვავს ხას რომ ნებისმიერი ფსიქოანალიტიკოსი ნებისმიერი ფილოსოფოსი მოქმედებს თავისი კულტურიდან თავისი გამპირობებული შეზღუდული ცნობიერებიდან გასაგებია რომ მათი ცნობიერება უფრო ფართო იყო ვიდრე შეიძლება დანარჩენი ადამიანების, მაგრამ იქ აბსოლუტურ ცნობიერებაზე მაინც არ არის საუბარი და სულ ამბობს რომ როდესაც აი ჩვენ ვიკვლევთ ესეთი დიდი ადამიანების ქნებოთ ფილოსოფოსების, ფსიქოანალიტიკოსების კვლევებს, ნუ დაგვავიწყდება რომ ყველა თავის კულტურის შვილია და ამბობს რომ მათ შორის აი ფროიდის თავისი კულტურის შვილი იყო. ადამიანი და სოციუმი ძალიან საინტერესოა. ერთი შეკითხვა, ესეთი ტიგნები აქვს მას ძალიან საინტერესო დაწერილი, გაქცევა თავის უფლებებიდან ადამიანის საკუთარი თავისთვის და თქვათ არ ვიცი როგორ არის, ფლობდე მე. იყო თუ ფლობდე, ანუ არსებობდე თუ ფლობდე ყველაზე მთავარი ტიგნი მისი. და როგორ მიყვება ისეთ მისი აზროვნება, ესეთი შტრიხი როგორ მიყვება? აი ამბობს რომ კაცობრიობის ისტორია ეს არის სისხლით დაწერილი ისტორია და ისტორია მარადიული ომების, ისტორია მარადიული დაპირისპირების, მაგრამ თუ გადავხედავთ მოტივაციას, აი 6-დან გამოსვლის მომენტიდან ადამიანი ცდილობს თავისუფლებას, მოიპოვოს თავისუფლება და პრინციპში ყველა ამბოხი დიდი თუ ყველა ესეთი ომი მოტივირებული იყო განთავისუფლებით. მაგრამ საინტერესოა ამბობს ის რომ აი თითქოს აი ცივილიზაციის გარიჟრაჟზე ეს როცა ეს საფრანგეთის რევოლუციები დაიწყო და მთელი რევოლუციები მოედო უკვე ევროპას აი ცივილიზაციის გარიჟრაჟზე თითქოს ადამიანებს უნდა მოეპოვებინათ თავისუფლება, მათ დაგვარეს ძალიან ბევრი სისხლი, თითქოს მოვიდა მე-20 საუკუნე, რომელსაც უნდა მოეტანა უკვე ეს ნანატრი თავისუფლება და უცებ რას ვაწყდებით, რომ ერთმა ნაწილმა აქეთ საბჭოთა კავშირისგან ესე გადაულოცა თავისი თავი მართველად საბჭო მთავრობას გერმანიაში ეს ფაშიზმის და ნაციზმის გამზადების გამარჯვება და სწორედ აქედან იწყება მისი კვლევები რომ თავისუფლებიდან გაქცევას ამას ეძახის ანუ რეალურად ადამიანი მიერბის თავისუფლებისკენ მაგრამ დგება მომენტი ადამიანის ცხოვრებაში როცა ის გარბის თავისუფლებიდან და ხსნის ამას მრავალი ახსნა აქვს, მაგრამ ძირითადად ხსნის ერთი რამით, რომ ადამიანი არის არსება, რომელსაც ყველაზე მეტად მარტოობის ეშინია. ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტად ეშინია დარჩეს მარტო. და აი მე-20 საუკუნემ კარგად გვაჩვენა პროვიტორი, რომ იმის გამო, რომ ადამიანი კარგად იყოს ადაპტირებული სოციუმთან, ანუ არ იქნებს მარტოობა. და იყოს კარგად ნაკვები და კარგად ჩაცმული, მას შეიძლება აი რაღაც ბელაც გადაულოცოს თავისი მართლაც საკუთარი თავი.
და ესეთი წიგნი ადამიანის სულში აყენებს ესე საკითხს: ადამიანი მგელია თუ ცხვარი? და ეს იწყება ესე გარკვევით რა, ანუ სიკეთისა და ბოროტების საწყისი ადამიანში როგორია, ანუ არის თუ არა ბოროტების საწყისი ადამიანში, არ არის? ახლა მე მოყავს აქ მოყვება უკვე ბიბლიურ სიუჟეტიდან, რომ ეს ადამიანის პირველი სვლა, ეს манифеסטי თავისუფლებისკენ, რომ ადამიანს თავისი თავი უნდა შეექმნა, მაგრამ იქვე ჩდება კაინის და აბელის მითი, სადაც უკვე ხედავთ, რომ ერთი ანადგურებს ძმას და ეს არის უკვე ხშირს იუნგი ამაზე საინტერესო ამბობს, რომ აი კაცობრიობის არსებობის დასაწყისი იწყება გაორებით, ანუ კაინი და აბელი უკვე ეს ადამი თითქოს პოტენციალში სულ ყოფილი გამოდის, მაგრამ კაინის და აბელის მითი გვაჩვენებს უკვე, რომ ეფილი და ბოროტი რატომღაც ეს აი ადამს ესეთი ორი შვილი გაუჩნდა, ერთი კეთილი, ერთი ბოროტი, და აგვიგვინებს ამას აი მაცხოვრის გვერდზე გაკრული ორი ავაზაკი, ბოროისა, რომელიც ერთი მომენტალურ ჯოჯოხეთში წავიდა და მეორე სამოთხეში, და იუნგი ამბობს, რომ აი ამ გაორების და ამ ჰეტეროგენულობის ამაზე კლასიკური ნიმუში არც არსებობს რა. მოგვიწევს ესეთი მარადიული თემა ადამიანის არსებობაში: არის თუ არა ბოროტება საწყისი ადამიანში? და შემდეგ მოყვება, რომ აი თუ ძველი ახალმის მამები სულაც არადლევდნენ აი ამ ადამიანსulas, რომ ეს იყო რაღაცა ურჩობა, რაღაცა ცოდვა ღვთისწინაშე, და ქრისტიანულმა სამყარომო პრომიწერს, ნუ რატომღაც ცალსახად ამას ცოდვის სტატუსი მიანიჭაო, თუმცა იქაც იყო ძალიან განსხვავებული მოსაზრებები მამათა შორის, რომლებიც ამას წერდნენ, მაგრამ ნუ გაიმარჯვა ამაზრმა, რომ ეს იყო პირველი ურჩობა ადამიანის. აი შემდეგ ამბობს უკვე საგანმანათლებლო თაობა, ეს ეპოქა, როდესაც წამოვიდა უკვე ევროპაში, ისინი ამბობდნენ, რომ ეს ბოროტება ეს ადამიანში კი არ არის, ეს არის რაღაცა გარემოებიდან შექმნილი, ანუ ადამიანი აღმოჩნდება ისეთ გარემოში, რომ მას გარკვეულწილად უწევს უკვე თავის დაცვა. და ბოლოს ამბობს, რომ აი დიდი ინკვიზიტორები, მაგალითად სახელმწიფო მოღვაწე ბელადები, ნუ ტირანები, მეფეები, რა ვიცი, კაცობრიობის ისტორიას არ აკლდა ესეთი ადამიანები, რომლებიც დიდი სიამოვნებით ჩაგრავდნენ ათასობით და მილიონობით ადამიანს. გაჩნდა ესეთი მოსაზრება, რომ ადამიანები არიან ერთი ნაწილი ცხვრები, ერთი მგლები, და ეს სწორედ აი ამ პრინციპზე იდგნენ ეს დიდი. აქ არ არის ხოთი შორის მარტო ასე ვთქვათ პოლიტიკურ ლიდერებზე საუბარი, იგივეა სასულიერო ლიდერები და ეკონომიკური ლიდერები. აი ამ პრინციპით ახდენდნენ ხალხის ჩაგვრას, რომ თითქოს სწავლობდნენ მასების ფსიქოლოგიას და თითქოს ფიქრობდნენ, რომ ერთი ნაწილი არის სხვარი, რომელიც უბრალოდ იხვეწება მართეთ, და მეორე ნაწილი მგელი, რომელიც ამბობს, რომ მე გმართავ, თან შეგჭამ, მაგრამ ეს სხვარმა იცის, მაგრამ იმიტომ ის სხვარია, მეტი არ შეუძლია. შემდეგი ეტაპი ფრომი ამბობს არის ის, რომ აი უცებ აი ამ ასე ვთქვათ პირობითად მგლების მართველ კლანს შეუძლია სხვადასხვა ასე ვთქვათ კეთილშობილური იდეების თუ იდეალების თუ იდეოლოგიების, აღარ ამშულობა რელიგიური იქნება იდეოლოგია თუ რასისტული თუ რასული თუ ზოგადად ნაციონალური, შეუძლია ეს ხრები ჩართონ ასე ვთქვათ გამომართლებელ ომში, რა თქმა უნდა. ცალსახად ამბობს, რომ ომი არ არსებობს სამართლიანი. უბრალოდ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გამართლება, როდესაც ვიღაცა და ყოველთვის უფრომი ამბობს, რატოღაც გამარჯვებული მხარე ადგენს, რომელი იყო მართალი ამ ომში. მაგრამ არც ერთი ომი სულერთია, ამბობს, ეს იყო ტერიტორიული მთლიანობა, დაპყრობა, ომს, რა თქმა უნდა, არანაირი გამართლება არ აქვს და არ არის არანაირი სამართლიანი ომი. ეს არის მოგონილი იდეალები ადამიანების საკუთრად, რომ თქვენ ეს აი ამდენი ადამიანი ჩაიტრიოთ ომში. და ამბობს, რომ თუ კი შესაძლებელია ეს ცხვარი ადამიანი ჩართო ომში, მაშინ ნუ როგორ ფსიქოანალიტიკოსმა შეიძლება ვიფიქრო ისო, რომ ეს მგლური ბუნება ცხვარშიც არის, და მაშინ რა გამოდის, რომ ადამიანი არც მგელი არც ცხვარია, თუ ორივე ერთად? აი შეკითხვა, რომელსაც სვავს. აქ ძალადობის ტიპები აქ ძალიან კარგად განხილული და დღეს ზოგადად ამაზე მინდა ძალიან კარგად, იმიტომ რომ ჩემს ძალიან კარგად ახსნა ეს ადამიანში დეგრადაცია. ხო ჩვენ აქ აღმოსავლეთზე როცა საუბრობთ ხოლმე, ძალიან ხშირად საუბრობთ ადამიანის აშენება მაღლა, ანუ ეს განთავისუფლება შეზღუდული ცნობიერების საზღვრების დანგრევა და სვლა მაღლა, მაგრამ აი პრომთან წავატყდი ძალიან საინტერესო სვლას.
იუნგისულ ამბობდა, რომ ადამიანი არის მარტო სიმაღლეში, ადამიანი სიღრმეშიც მიდის და ასევე შეიძლება აბსოლუტურ დეგრადაციაში წავიდეს ადამიანი, ისევე როგორც შეუძლია მას აბსოლუტურად სრულფასოვან პიროვნებად იშვას. თუ გადავხედავთ კაცობრიობის ისტორიას, ისეთი ადამიანები, როგორიც ქნებოდ გიტლერი იყო ან სტალინი, თავად არასოდეს არ ახდენდნენ არც გენოციდს, არც სტალინს არ უხოცია მაგალითად ძალიან ბევრი თავისი პოლიტიკური მოწინააღმდეგე, ამას აკეთებდნენ მილიონობით ადამიანი თავისი კეთილი ნებით. აი რაც იწევს ყველაზე მეტად უკვე ალბათ ასეთ მოაზროვნე ადამიანებში დაფიქრებას, რომ როგორ უნდა აიძულო ადამიანი, აი თქვენ ალბათ გახსოვთ ისტორიიდან ხო ნიურნბერგის პროცესზე ძალიან ბევრი ადგა და თქვა, რომ მე იგივეს გავაკეთებდი და ესენი იყვნენ საკმაოდ ასე ვთქვათ ინტელექტუალური ადამიანები, განათლებულები, მათ რა ვიცი მიმდევრები წავდეთ ალბათ და ყოველ შემთხვევაში ეს იყო ხალხი, ვინც რაღაცა პერიოდი გერმანია კი არა მგონი სამყაროს მოვლენებს კი მართეს. და პრომი ამბობს, რომ აი ყველა ფილოსოფიური მოსაზრება რა თქმა უნდა გამყარებული უნდა იყოს ფსიქოანალიტიკური კვლევებითო და ყველა მის ციკს სხვათა შორის აქ ესეთი წამწვარებული, რომ ყველა ჩემი თეორია, რასაც მე ვამბობ, დასკვნა ათასობით ადამიანების გონებაზე, ეს არის კვლევის შედეგი. და აი თუ გახსოვთ წინა ლექციაზე მე ვამბობდი ევიგანან და ამბობდი არც ერთი იდეა არ მიიღოთ, რომელიც მეცნიერულად არ არის გამყარებული, თუნდაც ეს იყოს რელიგიური ძალიან კარგი იდეები საუკუნეების მანძილზე დამყარებული, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა იყოს ეს გამყარებული რაღაცა გარკვეული მეცნიერებით და აღმოსავლეთი ძალიან დიდი ხანია მუშაობს, ფიქრობს ამაზე, რომ არ შეიძლება გამიჯნო სულიერება და მეცნიერება პირიქით, სწორედ ეს მათი ჰარმონიით უნდა მოხდეს. პრომს მიაშდა, რომ ადამიანის ყველაზე დიდი პრობლემა იყო ეს არაჰარმონია სამყაროსთან და საერთოდ ეს მიაშდა მიზნად, ადამიანი უნდა იყოს ჰარმონიული არსება, ვამბობდა პირველ რიგში საკუთარ თავთან, შემდეგ უკვე გარე სამყაროსთან. და ამ წიგში იყოთ ბლოგდე, მან სწორედ ამ იდეას ატარებს. ერთ-ერთ ინტერვიუში იგი ამბობს, რომ 1958 წელს, აი ამერიკული საზოგადოება, ეს არის ყველაზე უნივერსალური, რაც კი სამყაროში საზოგადოება ყოფილა, ნუ პირობითია ხო, რაც კი ყოფილა. და ჟურნალისტი ეკითხება, ნუ რა თვალსაზრისით და ნუ აი თვალსაზრისით, რომ ადამიანი ხდება უკვე თითქოს მართველი ადამიანი სოციუმში, არის აბსოლუტურად ძალიან ესეთი თავის ინდივიდუალურ შეგრძნებას არ კარგავს, ძალიან ადაპტირებული. და თუ გადახედავთ აი სოციუმებს, ფრომი ამბობს, აი ყველა სოციუმი იყო მომართული, რომ დაეთრგუნა კონკრეტული პიროვნება. და ხა ეს რო განვაგრძოთ ხო, თქვენი ტრადიციები, თქვენი კულტურა, რითიც არის გონება გამპირობებული რელიგიური ხაზები, ხა რისგან შედგება საზოგადოება? საზოგადოება არის კერძო ადამიანების ცნობიერების ერთობლიობა, ხო? ანუ რა ცნობიერებაც მაქვს მე, თქვენ ერთად ჩვენ ქვია საზოგადოება, ხო? და ძალსახარო როგორიც იქნება ჩემი, თქვენი და თქვენი ცნობიერება, ჩვენი საზოგადოებაც ესეთი იქნება. ხა აღმოსავლეთი, როდესაც საუბრობთ ხა სხვადასხვა კვანტური ფიზიკა, როც გონების პროექცია თქვენი სამყარო, სადაც ცხოვრობ და აი ბუდიზმი ამბობს, რომ ცნობიერება ქმნის ყოფიერებას, ზუსტად ისეთია საზოგადოება, როგორიც არის შინაგანი მდგომარეობა. ამიტომ არის აი მთავარი ყველა მოტივი ფსიქოანალიზი უყურებს, ეს არის ირაციონალური მოტივები, რომელიც მართავს ადამიანს და ადამიანს წარმოქმნა არ აქვს. და როდესაც ამბობს, რომ აი 58 წლის ამერიკა ეს არის ყველაზე ისეთი საზოგადოება, ამბობს, რომ ამ საზოგადოებაში რაც კი შეიძლება მიიღწია ისტორიის მანძილზე, ადამიანს მიიღწია მაქსიმუმს, მაგრამ არის დიდი შანსი, ამბობდა, და დიდი საშიშროება იმის, რომ ადამიანი ნელ-ნელა ის რეგრესისკენ წავიდეს. და როდესაც ეკითხება ჟურნალისტი, როგორ ფრომი ალბათ გაგებული გეკნებათ, რომ სოციალისტი იყო თავისი იდეებით და ეს ძალიან კარგად აიტაცეს მერე კომუნისტებმა და სიამდვილეში მარქსის იდეების მატარებელი იყო და ეხა
მე მარქსზე ბევრს ვერ ვისაუბრებ, მე არ ვიცნობ მარქსს ამ მასშტაბებით, მაგრამ ვიცი, რომ მარქსის უღაც არ იყო ის, რაც კომუნისტებმა მისგან აიღეს. მარქსი დიდი მასშტაბის მოაზროვნე იყო, უბრალოდ ყველამ აიღო ის, რაც მას ჭირდებოდა. აი ამ თვალსაზრისით ფრომს მიაჩნდა, რომ ის იყო სოციალისტი, ოღონდ არა იმ სოციალისტი, რაც იყო კომუნისტურ წყობაში, და ამბობს კიდეც, რომ ის, რომ საბჭოთა კავშირმა დაიბრალა სოციალიზმი, გარკვეული აგიტაცია აქ ამერიკამაც გასწიაო, რომ თითქოს წამოიღო ეს ყველაფერი და აგიტაციას ეწევა სოციალისტები. და ფრომის აზრით, სოციალისტი ეს არის სწორედ ძალიან ესეთი ჰუმანური, ესეთი მაღალი ცნობიერების და ძალიან ჰარმონიული ადამიანი სოციუმთან. ანუ სოციუმი კი არ თრგუნავს ადამიანს პირიქით, სოციუმი არის იმისთვის, რომ ადამიანმა თავი დაიმკვიდროს, ადამიანმა თავისი ბუნებრივი განვითარების გზა იპოვოს და ადამიანმა გაიაროს ის გზა, რას მას ჭირდება. ხო და აი მაგას ამბობდა, რომ დღეს რო უყურებო, როგორ მიდისო ეს ინდუსტრიული პროგრესი, ხო, აი როგორი ამერიკელის ცხოვრებაო, ხო, ну სამსახური 8 საათიანი სახლი, სამსახური 8 საათიანი სახლი, და მე ვხედავ, რომ მე ამბობს, როგორი კარგება ამ ყოლაფრის უკან ადამიანი. ადამიანი უკვე ხდება ნელ-ნელა და ამბობს, რომ იწინასწარ მეტყველა, რომ ადამიანი გახდება მანქანა, რომელიც იქნება მოტივირებული იმაზე, იშოვოს ფული და იცხოვროს, მაგრამ სად არის ცხოვრება? გესმით? ეს არის შეკითხვა, რომელიც ალბათ ნებისმიერ საზოგადოებაში უნდა დაისვას. კი ბატონო, ფული იშოვო, მაგრამ რჩება კი ადგილი ცხოვრებისთვის? თუ ცხოვრება არის თქვენი ჰარმონია უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავთან, ჰარმონია სამყაროსთან, ჰარმონია სოციუმთან, სად არის ჰარმონია? არ არის ჰარმონია და არც ცხოვრება არ არის, გესმით? ეს არის რაღაცა დოღი, სადაც ჩართულია ადამიანი, რომ ასე ვთქვათ, ფიზიკურად თავი გადაერჩინოს რა, ან პირიქით მოიხვეჭოს. და ესეთი გენიალური ფრაზა მისი: თუ მე ვარ ის, რაც მე მაქვს, ანუ რასაც ვფლობ, მაშინ ვინ ვიქნები მე, თუ ამ ყველაფერს დავკარგავ? და სხვათაშორის, აი კრიშნამურტის მთელი ლექციები ამაზე იყო დამყარებული რა. ვინ ხართ თქვენ? აი თქვენი ნივთების, თქვენი სიმდიდრის, თქვენი სახელის, თქვენი იდენტიფიკაციების მიღმა, რომ თქვენ გონიათ ხართ მდიდარი მინისტრი, რა ვიცი, მამაკალთან ესეთი ან ისეთი, აი ეს რომ არ იქნება, აი ვინ იქნებით მაშინ თქვენ? აი ეს არის მთავარი შეკითხვა, რასაც აი ესეთი მასშტაბის მოაზროვნეები ყოველთვის სვავდნენ ადამიანების წინაშე. და სწორედ ამ საშიშროებას ფიქრობდა, რომ ეს პროგრესი, ესეთი ინდუსტრიული, ტექნიკური, საბოლოო ჯამში მოიტანს იმას სამყაროში, რომ ადამიანი გახდება მანქანა. და ამბობს კიდეც ახლა ციტატა ამისი, რომ სამყაროში ადამიანი გახდა ნივთი და მის მერე გულგრილობით, თუ არა სიძულვილით, უპირისპირდება საკუთარ სიცოცხლეს. და ახლა განვიხილოთ ძალადობის ტიპებს რა, რა ფრომი ამბობს. განსაკუთრებით როგორ ჩანს, იქ უკვე ესეთი დაკარგული პიროვნების დეგრადაცია. ესეთი ოთხი ტიპია განხილული. პირველი, ეს არის სათამაშო აგრესია. მოდი ასე ვთქვათ, სათამაშო აგრესიაში მიაჩნია მაგალითად ნებისმიერი საბრძოლო ხელოვნება, ძალადობრივი სპორტი, და ამბობს, რომ კი ბატონო, აქ რაღაც ემოციურ დონეზე შეიძლება ძალადობა გამოდის მომენტში, მაგრამ ეს არაფერი არ არის რა. ეს არის თამაში, რომელიც მიმართულია სიცოცხლისკენ. და საწყისად მის ამკლევას უდევს ესეთი სიცოცხლის სიყვარული და სიკვდილის სიყვარული, ესეთი ნეკროფილია და ბიოფილია. ანუ რა შემთხვევაში ხდება ადამიანის წარმართვა უკვე ან ერთი ან მეორე მხრივ, ანუ ან დეგრადაცია, ან პირიქით მაღლა ასვლა. აი მეორე ტიპია უფრო საინტერესო. ნუ პირველი ტიპი ძალიან ჩვეულებრივია რა, ხა ძალიან ცხოვრებისეული ადამიანი, რაღაცას აკეთებს და ჩემეჟით რაღაცა თამაშობს, ესეთი აგრესია იქაც არის, მაგრამ ხა აბსოლუტურად არ არისო ეს მიმართული სიცოცხლის საწინააღმდეგო და სიცოცხლის, ან არც არავისი სიძულვილი, ხო? აი მეორე ტიპია ძალიან საინტერესო, რეაქტიული ძალადობა, რასაც ფრომი ეძახის. ახლა განვიხილოთ, როგორია რეაქტიული ძალადობა. უდაოდ არც ეს არ არის პათოლოგია, ამბობს ფრომი. არც ეს არ არის მიმართული სიკვდილის ან რაღაცა ნეკროფილისკენ და რაღაცა მკვდრი სიყვარულისკენ, მაგრამ ეს არის ძალადობა გამოწვეული ფრუსტრაციით, შურისძიებით და აი დიდი იმედგაცრუებით, რაც ხშირად ხდება უკვე სამყაროში.
რეაქტიულ ძალადობად, ანუ ეს არის ტიპი, როდესაც თქვენ იძულებული ხართ თავი დაიცვათ, ომში ჩაებათ, ამბოხში ჩაებათ იმის გამო, რომ ხა ერთ რამეს მიდახაზე გაუსვა ისე ფრომი ამბობს, რომ ჩაება იმიტომ, რომ თქვენ გეუბნებიან, რომ თქვენ უნდა დაიცვათ თქვენი სახლი, მეგობარი, ნათესავი ცოლი, რა ვიცი, თქვენი მიწა-წყალი. მაგრამ აი ფრომი ამბობს ცალსახად, ეს არის ილუზია, რომელსაც თქვენ გთავაზობენ თქვენი რელიგიური თუ პოლიტიკური ლიდერები. ანუ ის, რომ ადამიანი ჩააბა ომში, თქვენ უნდა კარგად შეგვითოთ თქვენი იდეა, აი თქვენი იდეოლოგიით და მას უთხრათ, რომ აი სამშობლოსთვის, რა ვიცი, და ესე იყო ხო, ხალხი სტალინისთვის ყვიროდა და ტანკებს უვარდებოდა, ხო, ვიღაცა ჰიტლერისთვის და ვიღაცა ნაპოლეონისთვის, რა მნიშვნელობა აქვს სახელებს ჩემი ეს. ამ ძალადობაში შედის ასევე შურისძიების мотивация, ეჭვიანობა, ალბათ ფრომი ეს არის ასევე რეაქტიული ძალადობა, იმიტომ რომ თქვენ გიყვართ ვიღაცა, მაგრამ ნუ ვიღაცა აირჩი ან წაგართო და ეს არის ძალიან ბუნებრივი. ანუ ძალადობა, რომელიც არ არის მიმართული ნგრევისკენ, ეს არის ჯერ ისევ არაპათოლოგიური სიცოცხლის სამსახურში ჩამდგარი. ნუ უბრალოდ თქვენ ხართ სუსტი ადამიანი, ხა რა თქმა უნდა, ცალსახად კარგი ამაში არაფერი არ არის. თქვენ ხართ უბრალოდ სუსტი ადამიანი და ეს ინტერესო რაღაცას ამბობს ძალიან, რომ შემოქმედებითი ადამიანია, რომელიც მუდამ რაღაცას ქმნის, ყოველთვის ნაკლებად მოტივირებულია ძალადობისკენ, ვიდრე ის ადამიანი და რაცაც მინდა ხაზი გაუსვა. აი ესეთი ღვევა ცალსახად ამბობს ფრომი, ოთხივე ტიპი ძალა, სამივე ტიპი ხა პირველს გარგულისხმობ, რომელსაც მე ჩამორთვლი. ფრომი ცალსახად ამბობს, რომ ეს არის უკვე იმ ადამიანებში იწყება რღობა, რომლებიც ვერ ახერხებენ თვით რეალიზაციას, თვით შემოქმედებითობას. და საინტერესოც რაც ამბობს იცით, რომ ადამიანის მოტივაცია, რომ ის ცხოვრობს მარტო ის კი არის, რომ ას აქვს სხვა და მოუკიდებლობისგან, თავისუფლებისგან, არა, მთავარი მოტივი არის ის, რომ ადამიანს არ შეუძლია იყოს პასიური. გესმით, როგორ გავსაკ, ეს არის უკვე ფსიქოლოგიურ კვლევაზე დამყარებული, რომ ადამიანს თურმე არ შეუძლია იყოს პასიური. ადამიანი ამით გავს შემოქმედს, ადამიანმა მუდამ რაიმე უნდა ქმნას. და ის სამივე ტიპი ძალადობა რღვევის, ეხა რასაც მე ჩამოვთვლის, სწორედ აი ხაზი გადის აქ. ადამიანი, რომელმაც შეძლეს საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, რეალიზაცია, და ფრომი ამბობს, რომ იცოცხლო ნიშნავს ტრანსცენდირება, მოახდინო შენი შინაგანი ამ შემოქმედებითი ენერგიის გარეთო. და აი პირველი ნიშნები ამის არის სწორედაც გამოქვაბულში, როდესაც ადამიანმა ხაზვა და ათასი რამე დაიწყო. ანუ ის, რომ ადამიანმა შექმნა, ახლა დღეს ესეთი ყველა დროსთან შედარებით დღევანდელი სამყარო ყველაზე უნივერსალურია, ხო? ნუ ხა სამი საუკუნის მერე კი კიდევ უფრო სხვა იქნება. ეს არის არა იმდენად დავუშვათ გაოცნობიერებლად, რომ კომფორტის სურვილი, არა, უბრალოდ ადამიანს უნდა მუდმივად თავით შემოქმედს გავდეს, ანუ რაღაცას ქმნიდეს. და აი ამ შემთხვევაში, აი შურისძიებაზე, როდესაც საუბრობთ, ამბობს ფრომი, რომ აი ესეთი შემოქმედებითი ადამიანი, როდესაც მას აწყენინებენ, რამის წაართმევენ, გნებავთ, ხო, ცდილობს, რომ აი სამაგიეროს გადახდა, შურისძიებით კი ერთადოს, ანუ ძალადობაზე ძალადობით, არამედ უფრო ჩაერთოს ამ თავის თუ შემოქმედებითობაში. და ეს არის ერთგვარი კომპენსაცია, რომ მას აწყენინეს, მას გარკვეულწილად რაღაცა დაუშავეს. საინტერესო ფესვები ქონია ძალადობას ბავშვობიდან, სხვათა შორის, და ამბობს, რომ აი რწმენით შერყევითი ძალადობა, ესეც ამ რეაქტიულ ტიპებს მიეკუთვნება. ანუ ბავშვი, რომელიც ხედავს, რომ საერთოდ ჩვენ ხო ესეთი ტიპები ვართ, აი საქართველოში განსაკუთრებით, ხა დასავლეთში არ ვიცი როგორ არის, აქ არასოდეს არ ფიქრობენ იმას, რას გრძნობს პატარა ბავშვი. ან მშობლებს ვაკვირდება ხშირად, ხო, მუშაობ ისეთ ხალხთან, ხო, პირო ინდივიდუალურად, და აი ყველაფერზე გელაპარაკება მშობელი, არასოდეს არ ფიქრობს თავისი შვილის შეგრძნებებზე. ანუ როდესაც, ნუ, მას თავისი პრობლემა აქვს, მაგრამ ის ზრდასრულია, მას თავისი პრობლემა აქვს, მას სამსახურში პრობლემა აქვს, მას უნდა ფული, მას მამაკაცთან პრობლემა აქვს, ან არა, მაგრამ სულ მოცულია. და აი გვერდზე, როდესაც მისი შვილი დგას, რას ფიქრობს ეს ბავშვი და რა მდგომარეობა, ნუ, რა თქმა უნდა, ზრდასრულის პოზიცია აქ ესეთია, ნუ, იმან რა იცის ბავშვია. აი აქ ეს არ არის მარტო ფრომის კვლევა, აი ესეთი ფრანსუაზა დოლტო იყო ძალიან დიდი ფსიქოანალიტიკოსი ფრანგი, რომელმაც ფროიდის გზა გააგრძელა, უფრო უშუალოდ ბავშვებს, და თუ ჩაგივარდებათ მისი წიგნი,
აი ფრანგულ ბიბლიოთეკაშია, უბრალოდ წაიკითხეთ რა თუ ჯერ შულები აკავთ გამოგადგებათ, რამდენად დიდი მნიშვნელობა ბავშვობაში დამოკიდებულებას ბავშვთან, რომ მერე თქვენი შვილი აბსოლუტურად სოციალური გაიზარდოს და ადაპტაცია ნორმალური შეძლოს. და ის რომ თურმე პირველი თქვენ მშობელი უხშობთ მას აი ამ გზას, რომ მან თავისი ინდივიდუალური განვითარება იპოვოს და ტენით რაღაცა ამ იდეებს, იმიტომ რომ თქვენ ტრადიციას, თქვენს ეგოს, თქვენს ამბიციას ესე უნდა და თქვენს ოჯახს ესე უნდა. და აი აქ ამბობს, რომ ბავშვი, რომელიც ხედავს, რომ დედა, რომელიც მუდმივად იტყუება, ატყუებს მეგობარს ტელეფონზე, მამა, რომელიც დედას ატყუებს და ნუ გონიათ ფრომი, რომ ბავშვი რაღაცას ვერ გრძნობს, ბავშვი, რომელსაც რაღაცას პირდებით, მუდმივად ატყუებთ, არაძლევთ, და ბავშვი, რომელიც ხედავს იმ ძალადობას, მშობლებს შორის შეურაცხყოფას, ესეთ ბავშვს ხშირად ემართება, ყველაზე არალი გესმით ხო ლაპარაკი, ხშირად ემართება ესეთი იმედ გაცრუებას, არის ფრუსტრაცია და იგი თვლის, რომ ვсё, ამ სამყაროში ყველაფერი ყალბი და ყველაფერი ტყუილია. ნუ ღმერთიც კი მისთვის ხშირად წარმოდგება, რომელმაც ასევე მოატყუა რაღაცა, ან მან დაკარგა საყოველი ცხოველი, ან კვასელი დაეუყვა, ან დაანძმა. რამშულად ავტორიტეტი ვინ არის, ხო? და აი ამ შემთხვევაში ბავშვი ისდება უკვე მოტივირებული, თითქოს შურისძიებით გრძნობით და ხშირად იგი ამბობს, რომ მაშინ რა აზრია ყველაფერს, თუ ყველაფერი ტყუილია, დედა მატყუებს, მამა მატყუებს, მეგობარი მატყუებს და აი ესე იწყება ჯერ ჩამოხლე ჩვენ ბავშვის სოციუმთან, იგი ვეღარ ახერხებს ადაპტაციას საზოგადოებასთან, მერე იწყება ჩაკეტვა მისი, მერე იწყება ეს კომპლექსები და მერე იწყება ეს მოვლენა და გეტყვი, იცი რა, 14 წლის შვილი მყავს, აი ძალიან ცუდად არის, აი არაადეკვატურია, საშუალოდ აგრესიული და უზრდელია და მიშველე. აი რა უნდა უშველო ესეთ ადამიანს, რომელსაც არც კი გაუგია 14 წლამდე მისი შვილი როგორ მოვიდა და ეკითხები მშობელს და ვერც კი იხსენებს, ვერც კი პასუხობს, სადი მოხდა მათი პირველი გახლეჩვა, ხო მე ჩემი პირადი გამოცდილებიდან გეუბნებით, აი ვერც კი პასუხობს და მე ძალიან სერიოზულად ვბრაზდები ამაზე რა. და ამიტომ ვფიქრობ, რომ არ არის აუცილებელი ყველა ასაკში შვილი აჩინო და საერთოდაც არც ყველასთვის არ არის აუცილებელი ეს შვილის გაჩენა, ამას უზარმაზარი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ამ ბავშვობით შედგება მომავალი თაობა და ანუ საზოგადოება, ანუ ქვეყანა და გადახედეთ სამყარო როგორია რა, გრევა და ქაოსი, რაც არის ხშირად მოტივაცია თუ არა და მარტო მე-20 საუკუნეს ამხელა ომები ქონდა. და საინტერესო რა ამბობს ფრომი, რომ ორი ომი გამოიარა ევროპამ და დაიწყო ლაპარაკი ევროპაში, ესე ევროკავშირები შეიქმნა და დაიწყო ლაპარაკი ომი აღარქმა და უცებ ისეთი შეერღება დაიწყო ატომური ბიოლოგიური იარაღით, ყველა ამბობდა, რომ ეს ატომი არის ძალიან საშიში, ძალიან საშიში, თუმცა არავინ არ წყვეტს იარა შეერღებას. და აი აქ მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ადამიანი უბრალოდ გულგრილი გახდა აბსოლუტურად საკუთარი სიცოცხლისადმი, რადგან ამბობს, რომ შეუძლებელია ადამიანს აღელვებდეს საკუთარი სიცოცხლე და ის ხელს უწყობდეს ატომის შექმნას, ბიოლოგიური იარაღის შექმნას და ეს ისტერია შეიარაღებაზე, რასაც თქვენ ხედავთ ხო, და ყოველი ძალადობა ძალადობას შობს ახლა. შემდეგი ტიპი ძალადობის, ესე ვთქვათ, კომპენსატორული ძალადობა და ეს უკვე ფრომი ამბობს, რომ ეს უკვე პათოლოგიასთან ახლოა. და როგორ ხსნის, კომპენსატორული ძალადობა, ეს არის იმპოტენტი ადამიანის ძალადობა. და ამბობს, რომ ახლა რო გაერკვეს ადამიანი, ანუ სექსუალური იმპოტენცია, ამბობს, ეს არის ერთი ფრაგმენტი აი აბსოლუტური იმპოტენციასთან, ეს შემოქმედებითი იმპოტენცია და აი რაც წეღან თქვი, ფრომი ამბობდა, რომ აი ადამიანი პრინციპში მოქმედებს, იმიტომ რომ მას ხვანაირად არ შეუძლია და ადამიანი არის არსება, რომელიც მუდმივად უნდა ახდენდეს საკუთარი თავის ტრანსცენდირებას, სხვანაირად ადამიანი უბრალოდ ვერ არსებობს. და აი როდესაც რეაქტიულ ძალადობას, კომპენსატორულ ძალადობაზე საუბრობს, ამბობს, რომ ეს არის ორი ტიპი, უნარო და სუსტი ადამიანების რა. პირველი ტიპი ამბობს, აი რომლებიც ხედავენ, ნუ არ ვიცი ხა ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო რა მნიშვნელობა აქვს, ხო არის უბრალოდ ხვდები რომ სუსტი ხარ და ვერ ახერხებ თვით რეალიზაციას, ვერ ახერხებ ვერაფრის შექმნას, ეს ანადგურებს ადამიანს, ამბობს ფრომი. მაგრამ პირველი ერთი, მოდი ორი კატეგორია დავყოთ, არის ერთი კატეგორია, რომელიც ამბობს, მოდი შეუერთდები ორგანიზებულ რელიგიას, პოლიტიკურ პარტიას და ისე
პარალელს თუ გავავლებთ საქართველოში, მიხვდებით, როგორ ჭარბობს ეს ადამიანის ესეთი შემოქმედებითი იმპოტენცია რა. მოდი შევუერთდე პოლიტიკურ პარტიას, რელიგიას, რაღაცა დაჯგუფებას და მის ქვეშ იგი დაცულია. ну რა თქმა უნდა ამბობს პრომე 200 არ არის რომ ეს არის ილუზია 200 არ არის რომ თქვენ იქნით იმის ილუზიას რომ თქვენ რაღაცას ქმნით თქვენ უბრალოდ თავს უმორჩილებთ რაღაცა იდეას რომელიც ერთმა პარტიამ შექმნა იდეოლოგიას ქნებავთ რელიგიურ სისტემას სექტას სულ ერთია ეს რა იქნება მაგრამ ეს არის ну ასე თქო თავის მოტყובה ყოველ შემთხვევაში პრომე ამბობს რომ ეს ადამიანი რა თქმა უნდა უკეთესია ხა იმასთან შედარებით რასაც ახლა განვიხილავთ და პრომე ამბობს რომ ეს კატეგორია უფრო მაინტერესებს მეორე ანუ შემოქმედებითი იმპოტენტი ადამიანი შემოქმედებითად იმპოტენტი რომელსაც მეტი აღარაფერი დარჩენია ამ სამყაროში თუ არა ის რომ უბრალოდ ანგრიოს და საკუთარი თავის ტრანსცენდირება უკვე ამაში მოახერხოს და აქ მოყავს გენიალური კამუს კალიკულას სიტყვები რომელიც ამბობს რომ მე ვცხოვრობ მე ვკლავ მე ვანადგურებ და ეს ამ შეგრძნებასთან აი შეგრძნება შემოქმედებითობის ბავშვის საბავშვო თამარს გავს აი ამ შეგრძნებასთან ეს არის ყველაზე საშიში ტიპი რა ასე ვთქვათ მოდი თვითონ ამბობს ეს არის დასახიჩრების პროტესტი სიცოცხლის წინააღმდეგ უბრალოდ დაბრუნება სიცოცხლეში რომ ადამიანს არ შეუძლია იყოს პასიური ადამიანს არ შეუძლია არ იმოქმედოს და თუ ვერ შედგა სუსტია არასრულფასოვანია ხა უკვე პათოლოგიასთან ახლოს თუ ხა არასრულფასოვანები ყველაფერს რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე რომ სრულფასოვანები არ ვართ უბრალოდ მაგრამ აიწება ესეთი გარდაუვალი ხოცოშლეტა და აი გადახედეთ უბრალოდ სამყაროს რა. როგორია დაბალ განვითარებულ საზოგადოებაში, სადაც ვერ თქება საზოგადოება, ხო დღესაც ბევრი ხავს და მერძე საუკუნე არ ნიშნავს ხოცნობების ერთგომარეობას, სადღაც არის ძალიან მაღალი, სადღაც ძალიან დაბალი და აი ნახეთ ხა არ მინდა შევეხო რელიგიებს და ნაციებს, თქვენ თვითონ ხა თქვენს გონებაში გადახედეთ სად არის ყველაზე მეტად კერები აი ესეთი ძალადობის რა. აი ვიცოდეთ რომ ეს არის ადგილები, სადაც ადამიანები უბრალოდ ვერ ახერხებენ აი სიცოცხლის ტრანსცენდირებას, შემოქმედებით ტრანსცენდირებას და იღებ ხელში იარაღს და პრომე ამბობს რომ ესეთი ადამიანის იღებს იარაღს და მისი მთავარია დანა, რევოლვერი, თოფი და რა ვიცი, 1000 რამ ოღონდ კი მან დაიბრუნოს შეგრძნება, რომ ის ცოცხალია, რომ ის ცოცხლობს და ის ადამიანია. და საინტერესოა, რომ აი სადიზმს განიხილავს სწორედ კომპენსატორულ ძალადობასთან და სადიზმს ხსნის, რა საინტერესოდ იცით, რომ ჩემი აზრით ამბობს სადიზმი ეს არ არის მაინც და მაინც სხვისი ტანჯვა. სადისტის სურვილი არ არის სხვისი ტანჯვა. უბრალოდ სადისტის სურვილია აბსოლუტურად დაიმორჩილოს სხვა ადამიანი ამ სიტყვის აბსოლუტური გაგებით და გამოაცალოს მას თავი, თავისუფალი ნება და ამით გარკვეული, ესე ვთქვათ, თავის პერსონას შეზძინოს უკვე მე ვარ, ანუ მე ვარ ვიღაც რაღაც გესმის. და ეს არის უკვე ადამიანი, რომელიც უკვე ვერაფერს აღარ აკეთებს, ვერაფერს აღარ ქნის და სხვადასხვა სადისტებზე ამბობს, რომ ჩემო დაგვრობა მაჩვენა, რომ ძალიან ძლიერი ადამიანები ხდებიან სადისტები, რეალურად ძლიერი, აი უზარმაზარი ძალის მატარებლები, მაგრამ აი ესე ვერახერხებენ აი ამ თავისი ძალის სწორულებან წარმართვას და სწორი მიმართულების მიცემას და სწორედ ესეც არის უკვე აი პათოლოგიური მდგომარეობა, როდესაც ადამიანი გადასულია მთლიანად ნგრევაზე. და სხვათა შორის აი ეს ბოლო 20 წელი საქართველოში პარალელს გავლებ ერთმანეთთან რა. იცით ახლა რა ხდებოდა ხო განსაკუთრებით აი 2000 წლამდე აი ეს გაძრიელების მერე ეს თეთრი რაღაცა ბანდ დაჯგუფებები თუ კლუბები რა ხდებოდა და მე ხე იმ თაობაში სტუდენტობა მომიწია და იმ მახსენდება ახლა ადამიანები რომლებიც ამბობდნენ და იშდეთ და ფიქრობდნენ რომ იცი რა აი როდესაც დაიწყება არევა მე ამას ვიზავ როდესაც აირევა ქვეყანა მე იმას ვიზავ ხომ მაშინ აი ესეთი აზროვნება არ მქონდა და ამ ყველაფერს ვერ ვაკურდებოდი და ახლა ვფიქრობ რომ ესენი იყვნენ არარეალიზებული ადამიანები და დღემდე დარჩნენ ახლა ასაკში არიან მე მახსენდება უბრალოდ მათი ლოდინი როგორ ელოდებოდნენ ისევ ახალი მხედრიონის დაწყებას რომ რაღაცა აზრი და მაცხოვრებაში გაჩენილიყო და აი თუ გახსოვს მე ხშირად ვსაუბრობ ხოლმე აი მიჯნაზე
ამბობენ ეს 80-იან წლების თბილისი რაღაც არაჩვეულებრივი საქართველოს სიყვარული დიდი დამოკიდებულება აფხაზეთი ჩვენი ძმები და უცებ ერთ დილას იღვიძებენ ქართველები და აფხაზები სრული ამწყის მნიშვნელობით და იარაღს იღებენ ერთმანეთის წინააღმდეგ და ნუ გასაგებია რომ ხლა პოლიტიკური მოტივები აქ ორი ასრი არ არის ეკონომიკური თუ პოლიტიკური მოტივები მაგრამ ისე აი ფრომიდან გამომდინარე საუბრობ რა ქონე ამბობ რომ ძალზეყეთ ხა ფსიქოლოგიური მოტივები იწოვდეს ომს ეგ არ ეს ნუ ფსიქოლოგიზმია მაგრამ ომს იწოვს უდაო ძალადობა განდიდების მანია უბრალოდ ძალაუფლების სურვილი განდიდების მანია შენ პერსონას რაღაცა მნიშვნელობა შემატო ის რო ტერიტორიები ან ნავთობი რა ვიცი რა ნებისმიერი რესურსი წაართვა მაგრამ ის რო შენ მილიონობით ადამიანი ჩართო ომში შენ გჭირდება ძალიან სერიოზული იდეოლოგია რომელს ამის აუცილებლობა აჩვენო და აი ფიქრობ რომ სწორედ აი ეს ძალადობის ეს ტიპები აქ ყველა შედის და აი რეაქტიული ძალადობის და ახლა ეს კომპენსატორული ძალადობაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანმა მაშინე თითქოს ესეთი განცდა მაქვს რომ თითქოს თავისი თავიც იპოვა აი მანამდე სადღაც სოფელში ისდა არა ნუ არ გიხულობდა ნაკლებად უდაოდ ცნობიერების დაბალგანვითარებასთან ყოქ საქმე იმიტომ რომ ინტელექტუალური ადამიანი ბოლოს და ბოლოს აზროვნებს მაინც და ამ აზროვნებით მაინც ახდენს რაღაც ის ტრანსცენდირებას, თუმცა პათოლოგიები აქაც არის, მაგრამ აქ უკვე ფსიქოპატური შემთხვევები შეიძლება იყოს, მაგრამ ანუ საბოლოო ჯამში ალბათ ეს მაინც დაბალი განვითარება. როგორი იგებს იარაღს ხელს და როგორ შეუძლია ესე გუში რომ ვიღაც ასე წახდა ძმას იარაღი ესროლოს. აი ეს არის ძალიან დასაფიქრებული, რეალურად როგორი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ერთმანეთთან. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს თვითონ ჩვენ როგორი ადამიანები ვართ, ვინ ვართ და აი რა თვისებების მატარებელი ვართ და როგორ ცხოვრობთ ჩვენში აი ეს თუნდაც ფარული მოტივები ამ ძალადობის და აი როდესაც ირაციონალურ მოტივებზე საუბრობს რო ზოგადად ეს მართავს ადამიანს, სწორედ აი ეს არის საკვლევი თემა, როდესაც დღეს ამბობენ აი რა შევიცნო, აი ეს უნდა შეიცნო ის ყდიათი. აი პრომიდა დინგით მაგას ამბობს, რომ აი ყველაზე კარგად ის ჩანს ამ მომენტებში, როდესაც ან საომარი მდგომარეობა იწყება, რევოლუციური ამბოხი ქუჩის მიტინგები, აი მაშინ ხდები შენი ემოცია, როგორ უერთდება ამ ათასობით ადამიანის და პრინციპში შენ პიროვნება აღარ ხარ, შენ ხარ ეს ეგზალტირებული ბუდოს ნაწილი და თითქოს სიამოვნებასაც კი განიცდი ამ ყველაფრით. ну გამოსავალი ესე ხსნის ახლა კომპენსატორული ძალადობის გამოსავალი ერთია დაუბრუნოთ ადამიანს შემოქმედებითობის უნარი ანუ დაიბრუნოს ადამიანმა უნარი რომ მაკლავ მოახდინოს აი ტრანსცენდირება საკუთარი შემოქმედებითობის და ისე ერთ რამს გეტყვით რა არ დაიჯეროთ რომ ადამიანს რამის ნიჭი მაინც არ გქონდეს არ არსებობს ყველა ადამიანი გარკვეული უნარით იბადება ამ სამყაროში მაგრამ აი შემდეგ აღზრდაშია ძალიან ბევრი შეცდომები უკვე ამ გამპირობებულ გონებაში ძალიან ბევრი შეცდომები რომ თუ თქვენი მისწრაფება მაინც და მაინც არ ასოცირდება სიმდიდრესთან ფულის კეთებასთან რაღაცა სტატუსებთან საზოგადოებაში თითქოს თქვენ ქთვლიან უნაროდ თქვენი მშობლები, მეგობრები და ეს ძალიან ძგუნობს ხა ის ადამიანს ეს ამდენი არ შეუძლია. ადამიანის ინდივიდულში აი ფრომი ამბობს ძალიან შეშინებული და ძალიან პატარა არსება არა, რომელიც ცუცნილობს, რომ აი სოციუმის ქვეშ ამ შიშს გაუმკლავდეს, შიში რომელიც მასში ისტერიულად არსებობს, შიში რომ არ იყოს მარტო. და კამიუს აქ საინტერესო ამაზე ადამიანის პრობლემა ის კი არ არის რომ მას ეშინია მარტოობის ადამიანის პრობლემა ის არის რომ მას ვერ წარმოუდგენია მარტო ცხოვრება რატომ ვერ წარმოუდგენია ადამიანს რომ ის უბრალოდ იყოს თუნდაც მარტო ну, вот შემოქმედებითი ენერგია რაც უნდა დაბრუნდეს ახლა არ ვიცი ამას ექიმები როგორ აკეთებენ პრინციპში ალბათ რთული ამის გაკეთება, მაგრამ ყოველთვისში გამოსავალი ამაში, ახლა რა თქმა უნდა, ახლა პრობლემებსაც თავისი ანალიტიკური სკოლა ქონდა ამაში, პიროვნულად მუშაობდა ძალიან ბევრ ადამიანთან და მეოთხე ტიპია ძალიან საინტერესო ძალადობის რა, ეს არის სისხლის არქაული წყურველია, ესე ეძახის ამას პრომი. ну ეს ყველა უკვე პრინციპში პათოლოგიასთან საქმე, ანუ ამას ეძახის პათოლოგიაც არ არის, მოდი ესე ვთქვათ. ну патология, მაგრამ არა ფსიქოპატური შემთხვევა. ამბობს, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ ბუნებას ვერ მოწყდა, მოდი ვთქვა, არქაული ადამიანი, რომელიც ახლა იმპოტენტ ადამიანებთან შემოქმედებით იმპოტენციასთან თუ ის პრობლემა გვაქვს, რომ გასაგებად სხვა პრობლემა გვაქვს.
გასაგებია შესაძლებლობა იყო ცდილობდნენ მარტივად გადმოგცეთ და აი თუ შემოქმედებით ხო სისხლის არქაული წურვილი ანუ თუ შემოქმედებით ესე ვთქვათ რეაქტორ და კომპენსატორულ ძალადობასთან იქ რაღაც მსდელობები არის რომ დაიბრუნო შენ ადამიანის სახე და დაამტკიცო რომ შენ ადამიანი ხარ და ამის ნიადაგზე არის ზრუნვა აი სისხლის არქაული წურვილი მე ვიტყოდი ეს არის პრინციპში ადამიანი რომელიც ჯერ არც კი დაბადებულა როგორ ადამიანი როგორც ადამიანი და ფრომი ამბობს საინტერესო რამის რომ ფსიქოანალიტიკურ მოკვლევებმა მაჩვენა რომ ხშირად სიზმრებში და ფანტაზიებში ადამიანებს აქვთ როგორ კლავს იგი ვიღაცას აი ეს არის უკვე ადამიანი რომელიც ბუნებას ვერ წყდება მაგრამ ძალიან საინტერესოა ხლა რა კუთხით მიყავს ეს ყველაფერი და არ ვიცი რამდენად შეძლებ ამის გასნობიერებას მაგრამ იფიქრეთ ამაზე არქაული ადამიანი რომელიც კლავს იმიტომ რათა იყოს მოკლული რომ შემდეგ დაიბადოს როგორც ადამიანი რა ანუ ეს არის ადამიანი რომელსაც თავიდანვე გადაწყვიტა რომ ადამიანად ყოფნის ტვირთი ანუ ტვირთი აზროვნები მისთვის უბრალოდ ძალიან რთულია ის ამას ვერ ზიდავს და მისი ასე ვთქვათ რეალიზება რამდენად უცნაური არ უნდა იყოს აი ეს ტრანსცენდირება სიცოცხლის ოღონდ აბსოლუტურად უცნობიერად იწყება უკვე ადამიანი და ნაკეთებს მერე დასწრას ავთი გაქთვე წაკითხული ეს არის წმინდა იულიანე ღარიბ პატრიკთა მართული წმინდა იულიანე და ესეთი რა ესე ეს მოთხრობა ეს ბავშვი იულიანე რომელიც ეს ყოველ დღეს ის მოძუნე ოჯა მირფინა მოძინ შევიდა და ეს გრძელდება დაკვირვება და ერთხელაც რაღაცა განათდა ჩვენი იულიანეს თავში და დაუყარა თავს ის რა ქვია პურის მართლობი ნუ რომ დამთავრდა წირო დაიცალა ყველაფერი და რო გამოვიდა ეს თავი, მოკლედ ერთ დარტყმით სული გააფხობინა და აღწერს სოფლობელი, როგორი კმაყოფილი უყურებს, ანუ რაღაც მოხდა ამ ადამიანში. და შემდეგ იყო რომ მან მოახჩო ციცილა თუ ქათამი და ასევე ბედნიერების განცდა, განცდა კმაყოფილების და შემდეგ იწყება სრული დეგრადაცია იულიანესი. იგი მიდის სუტყეში, ხოცავს ამ ნადირებს და სახში მოდის სუნი ამ რაღაცა სისხლის ნადირის და თვითონაც უკვე ველური როგორც ნადირი ესეთი გახდაო. მე ერთ შენიერ დღეს ესე გადაეყრება ვიღაც ეს ეს იულიანე და მას უწინასწარ მეტყოლება რომ ერთ შენიერ დღეს ის საკუთარ მშობლებს დახოცავს. ეს იმ ძალიან დიდად მოქმედებს როგორც ჩვენს ამ პიროვნებაზე, იგი ანებებს თავს ამ რაღაცა ხოცვას, გაუაზრებელ ხოცვას შლეტას, ჩადგება სახელმწიფო სამსახურში, რაღაცა ომში იღებს მონაწილეობას და ძალიან თავს გამოიჩენს ასე ვთქვათ ძალიან დიდრდება და საჩუქრეთო მას ესე ვთქვათ ერთ-ერთი ძალიან წარჩინებული პიროვნები ქალიშვილი მიეცა. ნუ ესენი იწყებენ ცხოვრების ქორწინება, მაგრამ შემდეგ ისევ ისე ხდება. იულიანეში ყველაფერი მოსაწყენი ხდება, ის დადის ისე ტყეში, უნდა ისევ ესეც უკვე ნადირობა, მაგრამ ვეღარ ახერხებს და ერთი დღე როდესაც იულიანე მიდის ტყეში და ყველა ნადირი რომელიც კი მას დაუხოცია მის ირგვლივ ტრიალებს ეს არის წრეში და იწყება უკვე სერიოზული უკვე სულიერი აშლილობა ამ ადამიანში და გამორბის ესეთი სახში რაღაც აშლილი ძალიან ცუდად და რუშე თურმე მოხდა ისე რომ მისი მშობლები მოვიდნენ სტუმრად და მისმა მეუღლემ გადაწყვიტა ის პატივი მისცა და მაცაცელში ჩააწვინა დედა და мама. ნუ იულიანე შედის, არც კი ფიქრობს, რომ ის შეობა, ნუ ფიქრობს, რომ ეს არის ცოლი და საყვარელი და ხოცავს დედას და мамას. და აი ამ დღიდან დავასრულებ ახლა ნაწარმოებს და მე უკვე ფრომის ფსიქოლოგიურ ანალიზს გეტყვით ამაზე. და აი ამ დღიდან ეს არის ისეთი ისტერია უკვე ფრომის ის ფრომი რა შეგმერთო იულიანეს ხოვრებაში. რომ ეს პიროვნება ხდება წმინდანი რა როგორც ნუ ინანიებს აბსოლუტურად თელთავის და იმიტომ კი წმინდა იულიანე ხარ იფადაქთა და ნუ წმინდანი ხდება როგორი ხა ისე კი არა რომ უბრალოდ ეკლესიამ თქვა მან ისეთი საქმები ჩაიდინა და ბოლო იყო ბოლო აკორდი როდესაც მას საფყარი საკუთარი შეეულით გაათბო და როგორ აიტაცა იგი ქრისტემ უკვე ზეცაში და თუ იცით ალბათ ქრისტიანულის თეოლოგიის ისტორია ქრისტიანული მამების იცით რომ არის ასეთი ფიგურა მოსე შავი იყო ერთი ესეთი დიდი წმინდა მამა რომელიც ეთიოპიელი პირდაპირ მკვლელი იყო პავლე მოციქული ასე ხო
და როგორ გახდნენ წმინდანები, ხეს უბრალოდ პარალელი გავავლე. და ახლა ფრომის ანალიზია აქტო. ფრომი თვლის, რომ აი ამ სისხლის არქაულ წყურვილში, როდესაც ეს მოტივია წინ გამოსული, აქ სისხლიო, ჩემი აზრით, ასოცირდება მამაკაცის ცესლთან, რომელმაც დედამიწა უნდა დედაკაცი უნდა გაანაყოფიეროს, რომ დაიბადოს ახალი ადამიანი. და ფიქრობს, რომ აი თუ ცნობიერება მიდის ძალიან მაღლა, ასევე ცნობიერება ჩადის ძალიან დაბლა, და ეს ბოლო აკორდი, რაც იყო ამ იულიანეს ცხოვრებაში, ეს იყო დედის და მამის დახოცვა, და თითქოს აი ამ ესე ვთქვათ ტრამპლინი, რომელიც ის ამოაგდო, ანუ სისხლი, უკანასკნელი სისხლი, სიმბოლო აი თესლის, აი არქაულ ადამიანებში, რომელმაც უკვე შლა, თუ ახლა თესლით დაყოფირდება ქალი და იშვება ბავშვი, აი აქ იშვა აბსოლუტურად ახალი ადამიანი. და ამაზე ხა მესმის, რომ რთული ამის გაგება, აი იუნგის ერთ იმას მოგიდანთ რა. იუნგი აღწერს ამერიკაში რო ვიყავიო, ვესაუბრეო ესეთი ბავშთა დაწესებულება, სადაც ესეთი ასე ვთქვათ რთული ბავშვები მიყავდათ. ხო, და ამბობს, რომ დირექტორს ვესაუბრეო ამ დაწესებულებისო და ესეთი რამე მითხრაო. რა ის იყო ჩვეულებრივი დაწესებულება, სადაც მიყავდათ ბავშვები, გარკვეულ დისციპლინაში აქცევდნენ ამ ბავშვებს, რომ შემდეგ ჯანსაღ ოჯახს და საზოგადოებას დაბრუნებოდნენ. და ამბობს, რომ აი დირექტორს როცა ველაპარაკე, მითხრა ესეთი რამეო, რომ ჩვენთან არიანო კატეგორია ბავშვებისო, რომლებიც ჩვენთან მოხვედრის მერეო აბსოლუტურად ნორმალიზდება მათი ფსიქიკა, ხდებიან ძალიან ადეკვატები, ძალიან ნორმალურები და ძალიან სწრაფად ისინი უბრუნდებიან საზოგადოებას და ოჯახსო, და არიან მეორე კატეგორია ბავშვების, რომლებმაც პრინციპში, როგორც კი ცდილობ მათ დისციპლინაში ჩასვას, დემონები ვიხდებიან. აი სრული რეგრესი იწყებაოდ. ახლა როგორც ჩანს, ამას პროვისა იმის აზია ინტერესებდა ამ დირექტორს, და იუნგი წერს ამაზე, რომ აი მე ვამბობ, რომ არიან ადამიანები, რომლების დამნაშავეებად იბადებიანო. აი წეღანაზეც ვსაუბრობდით, რომ თვით ფროიდიც ამბობდა, რომ ყველას მკურნალობა არ არის აუცილებელი, ზოგჯერ საჭიროა ეს გზა გაიაროს ადამიანმა, რომ აბსოლუტურად დაეშვას არქაულ დონეზე და საკუთარ წყვდიანზე გაიაროს. ნუ ეს არის უკიდურესი მდგომარეობა, მაგრამ არის. და იუნგი ამბობს აქ საინტერესო რამეს, რომ აი ინდუსები ტაზერს რო აგებდენო, მესამე კედელს ოღიასტოვებდნენ, რომ სრულყმილება ხომ მხოლოდ ღმერთების ხელშიაო. და ესე განიხილავს აი ამ ბოლო ტიპს. და მე თვითონ პირადად გიტყვით, ამამდე ამაინტერესა ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ თვითონ აღმოსავლური ტიპის მოაზროვნეებიც ამას ამბობენ, რომ მიეცით ადამიანს საშუალება გაიაროს თავის ჯოჯოხეთზე, ანუ მოახდინოს აბსოლუტურად თავის ეს სექსუალური დუშნობითი რა მხარეც გაიკმაყოფილოს, გამოვიდეს მასში, რაც არის, რომ შემდეგ მან შეძლოს უკვე აი წამიერად. და აქ ფსიქოანალიტიკოსის გარდა იგებ ამას, ეს ყოველთვის საინტერესო, იმიტომ რომ ესენი ემპირიკოსი ექიმები იყვნენ, ძალიან პრაგმატული ხალხი, ძალიან პრაგმატული ცხოვრებით და ძალიან პრაგმატული იდეებით. მაგრამ როგორც ჩანს, აი ფსიქიკის კვლევა მაინც მიიყვანეთ მაგდონემდე, რომ ხშირად არის ესე, რომ უკიდურესი ასე ვთქვათ არქაული ბოლო წერტილი, ანუ მიწა, ხშირად ხდება უკვე საწესი აი ამ ადამიანის ძალიან მაღალ სიმაღლეებზე ასვლის. და ალბათ ამას ემყარება ქრისტიანული გნებავთ აღსარება, ეხა კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, ანუ ცოდვის მონანიება, რომ ალბათ ამას ემყარება, რომ ნებისმიერ ცოდვილ შეუძლია სამოთხეში შევიდეს. უბრალოდ ძალიან კარგია, რომ როდესაც ესეთი რელიგიური თუ ფილოსოფიური მოსაზრებები, როდესაც უკვე გამყარებულია ფსიქოანალიტიკური კვლევებით, აზროვნებით, ეს უკვე ჩემი აზრით არის ის შემთხვევა, როცა თქვენი იდეები უკვე თქვენი რწმენა გარკვეულწილად უკვე რაციონალურ შერჩევაშიც გადადის, არა მარტო რაციო, არა მარტო ირაციო, ანუ ორივე ერთად რა. და ნებისმიერ ფილოსოფიურ იდეას, ისევ მივდივარ ფრომთან და ვივეკანანდასთან, ნებისმიერ რელიგიურ იდეას თუ არ აქვს მეცნიერული გამყარება, მისი ფასი არის ნული უბრალოდ რა. და ვფიქრობ, რომ ეხლა წარმოიდგინეთ, ხო, ფრომი გარდაიცვალა 1980 წელს. საინტერესო იყო, ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ ნუ ფროიდს რაღაცებში აკრიტიკებს და ამბობს, რომ ერთ-ერთი იუნგი იყო, რომელმაც ეს კოლექტიური არაცნობიერ სფეროზე ფრომიც ესევე იყენებდა სიმბოლოებს, როგორც იუნგი, და ამბობს, რომ ეს იყო უდიდესი აღმოჩენა, რაც იუნგმა გააკეთა.
ну საერთოდ იუნგი თვითონ ფროიცეს მიაჩნდა ძალიან დიდი ნიჭის და ძალიან განსაკუთრებულ ადამიანად, ფრომსაც ასევე მიაჩნია და ამბობს, რომ ერთი რამ უბრალოდ ძალიან საწყენიაო. ამას ამბობს 58 წელს ინტერვიუში, რომ რატომღაცო ეს არ გამოიყენაო იმანო იუნგმაო, თვითონ არ ეცებდა ჭეშმარიტებას და მაშინ იუნგი ცოცხალი იყო და სულ მინდოდა რომ ერთხელ პასუხი გაეცა ამაზე რა. საინტერესო იქნებოდა იუნგის მოსაზრება რა. იმიტომ რომ ბოლო ჩანაწერები რომ ნახოთ მისი აი შვეიცარიაში ტბის პირას სახლი რო ქონდა იუნგს, ხო იქ ისე ჩასო გამარტოვდებოდა და აშკარად ეძებდა რაღაცას, ეძებდა ხშობა არ დაწერა ძალიან ბევრი რამე. 1961 წელს გარდაიცვალა იუნგი, მაგრამ ნუ მაშინ მაინც ცოცხალი იყო და სულ ფიქრობ რომ ფროიდი არ იყო შეიძლება ცოცხალი და პასუხს ვერ ცემდა, მაგრამ საინტერესო იქნებოდა მეთქი იუნგის პასუხი აი ფრომის აი შენიშნულზე. თუმცა რა ვიცი, ცი საბოლოო ჯამში ფასეულები ეს ადამიანები იმით ხდებიან, რომ შენ ძალიან ბევრ რამს გასწავლიან და ადამიანს გარკვევენ და ეხა ვინ ეძებდა ჭეშმარიტებას და ვინ არა, ესე ცალსახად მე იმის თქვა რომ იუნგი არ ეძებდა ამ ჭეშმარიტებას, ვის შეუძლია ალბათ არც არავის რა. აი ეს არის გაზე იყო ინტერვიუ მისცა ფრომ და ამბობდა რომ აი ესეთი კოლექტიური არისნობისფერო რაც გახსნა იუნგმა, ხო ეს ესეთი სიმბოლიკები რასაც იყენებდა მითოლოგიის როლი, ხო ეს ზოგადად ფსიქოლოგიაში როგორი დიდი იყო და ამბობდა რომ ეს იყო გენიალური რაც იუნგმა ეს გააკეთა, რომ ადამიანი არ არის მარტო რაღაც ესეთი ბიოლოგიური არსება, რომ იმის არსებს ეს კოლექტიური არისნობები მთელი თავისი არქეტიპებით და რომ ეს მოტივები განიხილავდაო ხამს სერიოზული წიგნები აქვს იუნგს ალკის მითოლოგიურ მოტივებს განიხილავდაო, მაგრამ ყველას ერთ კონტექსტში განიხილავდაო და საწყენი სერი რო თვითონ არ ეძებდა ამ ჭეშმარიტებას, რასაც ანუ სხვებს მიუთითებდაო და 58 წელსში ეს ინტერვიუ და ცოცხალი იყო მაშინ იუნგი და მაინტერესებდა მეთქი პასუხი ამაზე იუნგის რა. არსად არ ვერ მოვიციე საერთოდ, შეიძლება არ მე ვერ მოვიციე და უბრალოდ ინტერვიუს რო უყურებ და მაშინვე ვიფიქრე ფროიდზე საუბრობ და იუნგზე და ფროიდი გარდაცვლილი ხო, ფროიდი 29 წელს გარდაიცვალა, მაგრამ საინტერესო იქნებოდა მეთქი იუნგის პასუხი ამაზე. აი ეს იყო ზოგადად რაც მინდოდა ხო ფრომზე ზოგადად მეთქვა.